მოგზაურები ამ პროექტთან დაკავშირებით, რა ამ პროექტში მოსწავლეები, რომლებიც პროექტში მონაწილეობენ. საქართველოს მასშტაბით, არამედ ტოლერანტობის, პასუხისმგებლობის სწავლებამდე ძალიან ამიწურებს. ჩვენ ამ საკითხებს სერიოზულად უყურებთ, იქნება გაგრძელებაც სხვა სახით და ჩვენი ცენტრი იქნება ყოველთვის მოწინავე ხაზზე საერთო ევროპულ სივრცეში ინტეგრაციის მიმართულებით. ეს გახლავთ პროექტი და ეს გახლავთ საკითხი, რომელიც მნიშვნელოვანია მომავალი საქართველოს განვითარებისთვის და ბავშვი უნდა განვითარდეს ოჯახიდან, სკოლიდან და ჩამოყალიბდეს ასეთ პიროვნებად, როგორსაც მოითხოვს დემოკრატიული კომპეტენციების განვითარება. წარმატებით დასრულდა პროექტი დემოკრატიული კულტურის კომპეტენციების დანერგვასთან დაკავშირებით. ეს გახლავთ ინდიკატორული პროექტი, რამდენადაც გამჭოლი კომპეტენციების და ფოკუსირებული მიდგომის სახით სხვადასხვა საგნებში, მოსწავლეებში, მასწავლებლებში, საზოგადოებაში, თემში დემოკრატიული კომპეტენციების განვითარებას უწყობს ხელს. მნიშვნელოვანია პროექტი იმდენად, რამდენადაც მომავალში უკვე სხვადასხვა საგნებში ინტეგრაცია დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად სწორად იყო ეს საკითხები გააზრებული მასწავლებლების, სასკოლო საზოგადოების, მშობლების, მოსწავლეებისა, ზოგადად თემის მიერ, რამდენად სწორად ჩამოყალიბდა ღირებულებები და დამოკიდებულებები და როგორი იქნება მზაობა შემდგომი პროცესებისათვის.